მგზავრები ნინო ქოშიბაძე და ბარბარე ხარხელი, გთხოვთ სასწრაფოდ გამოცხადდეთ მეორე გასასვლელთან. მე ნაინო ვარ თბილისიდან. მე ბარბარა პარიზიდან. ჩვენ უკვე 2 ათწლეულია საუკეთესო მეგობრები ვართ. ამ პოდკასტში ყოველ კვირა ვმსჯელობთ ცხოვრებაზე, ვუზიარებთ ერთმანეთს სიახლეებს და ვცდილობთ გადავრჩეთ. უნდა ვქნათ ისედაც. ხო რა, მაქსიმუმ ეხა მოთელვა ხო ხვდები ერთსაათიანი მე მგონი. ხო და ჭორაობად, მაგრამ ეპიზოდი არ არის ჩასაწერი ჭორაობას. ხო. არა მე აღვნიშნავ რომ ისევ ჩემი სტივ ჯობსის ის მასვია. იგივე სვიტრი. Dress for success. ხო რა იცი რას იმას იზამ. ანუ ამდენი ხანი არ ჩაგვიწერია რომ ბოლო ეპიზოდის მერე სვიტრი. არა, ბოლო ეპიზოდი ზაფხულში იყო, ივნისში და არ მეცვა არაფერი, მაგრამ მანამდე ძალიან ბევრ ეპიზოდში ეს მაცვია და წინაზე ხო ვიღადავეთ რომ მეთქი ხალხო, ესე იგი მონეტიზაციაში დაგვეხმარეთ რომ ბარბარა არ მე კიდე ერთი სვიტრი იყიდ. პატარა ბარბარამ სვიტრი შეიძინოს. მადლობთ. ანგარიშის ნომერს დავურთავთ. რა ვქნა, მიყვარს ყველაზე გემრიელი ჩრდილები გავიკეთე ახალი შავი მეც ჩრდილები გავიკეთე ამ წამს პირველად ბოლო ერთ წელზე მეტში. ხო და მე დაპაუზებული მქონდა შილაკის კეთება, რაღაცნაირად არ ვიყავი განწყობებზე. და მერე აღვადგინე, იმიტომ რომ შილაკის გარდა არ ძლია რა, აქ არაფერს ეგრევე ყველაფერი ჩრდილდება და თან სადაც დავდივარ ძალიან სტრატეგიულად გათვლილი აქვთ, რომ ფრენჩს არა შილაკზე არ აკეთებენ. მართლა? უი, რა ნაკლები არიან. მე ძალიან მიყვარს ფრენჩი და შილაკს არ ვიკეთებ და ხო და არა, შემიძლია რომ არ არ დავეთანხმო ისე, იმიტომ რომ მე ეგრევე გავაფუჭებ, ანუ მართლა ჩემთვის აზრი არ აქვს. ხო და გავიკეთე, ეს ადრეც მქონდა და მომწონდა. ეხლა ცოტა სქელია, მაგრამ მოკლედ ის არის. ვერავინ ვერ დაინახავს, რომ ფჩხილები გასაწვენდი. სტრატეგიულად კი. მომგებიანი. ხო და ძალიან დიდი ხანი არ გვისაუბრია, ანუ ერთმანეთთან გვისაუბრია ხა ხალხო, მხოლოდ პოდკასტის გამო არ ვეურთიერთობთ ერთმანეთს, მაგრამ ბოლო მონაცემებით ის იყო, რომ ბარბი იყო საქართველოში. და ვერაფერი კონტენტი ვერ შემოგთავაზეთ, იმიტომ რომ საერთოდ არ გვეცალა მაგისთვის. აი ეს არის რა, ნამდვილი მეგობრები როცა ერთმანეთს ხვდებიან, კონტენტის ადგილი იქ არ არის. მაგრამ გვერწმუნეთ, კარგი დრო გავატარეთ მეგობრებმა და ბავშვებთან ერთად ანუ ბავშვებმა კარგი დრო გაატარეს, მოდი ასე ვთქვათ. ხო, და მე, და ნაინო. და ნაინო. და მშობლებს არ აუშავდა. მშობლებმა გადაიტანეს ეს რაღაც სამი დღე. და ეპიზოდები არ ჩაგვიწერია, მაგრამ ძალიან დიდი ხანია ამ თემაზე გვინდოდა ეპიზოდის ჩაწერა და რაღაცნაირად აი მომწიფდა სიტუაცია, იმიტომ რომ ზუსტად წინა დღეებში, ჯერ ნუ ისედაც ხშირად ვჭორაობთ, მაგრამ წინა დღეებში ამ თემის განხილვა წამოიწია ჩვენ სამეგობრო ჩატში. და მეც ბოლო წლებია ძალიან ბევრს ვფიქრობ ამ თემაზე და რაღაცაებიც გამოიკვეთა ისტორიული ჩემს თვალსაწიერში მოხვდა ინფორმაციები, რამაც კიდევ უფრო გაამყარა ჩემი ეჭვები კი არა, რაღაცნაირად დამეხმარა, რომ ჩემს თავთან მშვიდად power position-ი რაღაცა რო ქვია. მშვიდად ყოფილიყავი, კი, თან ესე ჩემ გაღუნული თითებით. ხო და მერე ანუ როგორ ვართ და რა ხდება სხვა ეპიზოდებში მოვყვებით და ეხლა უბრალოდ ამ თემას განვიხილავთ, რაც ეხება ჭორაობას. ჭორაობა. ჭორაობა. ხო და დავიწყოთ იმით, რომ შენ რას ფიქრობ ჭორაობაზე? გიყვარს თუ არა ჭორაობა? შენ თავს ჭორიკანად მოისაზრებ თუ არა? და ზოგადად რა აზრის ხარ ამასთან დაკავშირებით? ჭორაობა, ესე იგი, ადრე ესე მგონია, რომ არ მიყვარდა რაღაცნაირად მაგისთვის დრო არასდროს არ მქონდა ხოლმე რა, აი იშვიათად ჭორაობდი, რაღაც აი სხვა ადამიანების ცხოვრება როგორც ასეთი ხშირად არ მაინტერესებს ხოლმე რა, არ მაგას ვგულისხმობ ჭორაობაში. მაგრამ ბოლო პერიოდია. რაღაცა მუღამი დავუჭირე. იმიტომ მე მგონი იმიტომ რომ სხვა საქმე აღარ მაქვს კი არა და მე ვეღარ ვაკეთებ იმდენ რაღაცებს რაც ადრე ვაკეთებდი ეხლა ბავშვებით და ამითი მაინც ვირთობ ცხოვრებას და ცოტა უფრო მეტად დავინტერესდი მოკლედ სხვების ცხოვრებით და ჩემი და ჩემი მეუღლის ასევე დიდი ის არის ხოლმე quality time-ი არის ხოლმე რომ დავჯდებით და აბა შენ ჩამოვარაკრაკებინებ თავისი მეგობრების ყველა ამბებს და ის მე ჩამომარაკრაკებინებს ხოლმე და თუ დიდი ხანი გავიდა და გოსიპი, ანუ ისინი რო ქვია ჭორაობა არ გვაქვს, ერთმანეთს ვსაყვედურობთ, რომ უნდა წავიდეს და უნდა ასე ვქვათ, რო მოსავალი აიღოს ჭორების და ის ჩამოურეკავს ხოლმე თავის მეგობრებს, რომ მეორე დღეს მერე დავჯდეთ და განვიხილოთ დიდი ხანი. აუ, რამხელა პასუხისმგებლობა მიგზენი ეხა, ანუ რაღაცნაირად ისე უნდა ვიცხოვრო, რომ ჯონატანისთვის მოყოლად ღირდეს. არ გავაწმილო ეს კაცი. ხო, ნამდვილად და ხანდახან რომ აი ხა დიდი ხანი რომ არაფერი არ ხდება ხოლმე თქვენ ცხოვრებებში, აი რა უთხრა ხოლმე არ ვიცი და მაქი თუ არ ეხა გამახსენდა რომ სხვათა შორის ანუ ეგ მომენტი მახსოვს, როცა ანუ კიდე ერთი ნიშანი იმისა, რომ ძალიან უცნაურია ჩვენი მეგობრობა, არის ის, რომ ანუ მე ჭორაობა მიყვარს, მაგრამ ნუ ჭორაობასაც განვმარტავ, რას ვგულისხმობ ჭორაობაში და როგორ და რანაირად ამ ყველაფერს გავშლით, მაგრამ ეხა ესე სიმარტივისთვის ჭორაობა დავარქვათ, მოკლედ. ხო და ბარბის ხო არასდროს არ უყვარდა ჭორაობა რა, ანუ აი ისე რომ აი ბარბისგან არასდროს რამე ინფორმაცია ჩემამდე არ მოსულა, არც იმიტომ რომ სოციალურ ქსელებში აქტიურად არაფერს არ წერს ისე, რაღაცა ყველაფერზე აზრი არ გააჩნია ჩემს ამიტომ ვერ ჩუმდება და შესაბამისად ძალიან უცნაური იყო ხოლმე, რაც მან წახვედი, მაგის მერე არ ხოლმე რომ პერიოდულად ბარბი მწერს რომ რამე ახალი ჭორი ხო არა და მეთქი, ანუ ვიღაცამ ტელეფონი მოპარა თუ რა ხდება და დავაფიქსირე რომ ეგ ცვლილება მოხდა შენში, რომ ბარბი მეკითხე, ანუ მანამდე ის იყო რომ უბრალოდ მოვდიოდა პირდაპირ გიყვებოდი, ეხა ის არ იყო რომ აი ეხა აი ნუ არ მომიყვეს, არასდროს არ იტყოდი, მაგრამ აი ის რომ შენ თვითონ გეთხოვა, რომ რამე ახალი ჭორი ხო არ არის? და მაგის მერე სხვათა შორის მაჭამე ჭორები. მაგის მერე სხვათა შორის ვცდილობ ხოლმე როგორც ხედავ და პერიოდულად რაღაცებს გიზიარებ. ჯერ ოღონდ მომიგდებს ხოლმე წვალ. ოღონდ ჯერ ისა მინდა ვთქვა რომ რაღაცნაირად მაინც ისეთი ხარისხიანი ვერ მივაწოდებ ვერაფერი რომ აი რომ გახარებოდა თქო რომ ვაუ ეს რა მითხარი. სულ ისა რომ ეგ ეხა რა არის ხოლმე. კი, რა ბოლო პერიოდში რამოდენიმე კაი ისეთ ვეძახით ხოლმე ხრაშუნა ჭორებს მე და ჯონატანი, ოღონდ ფრანგულად უკეთესად ჟღერს, მაგრამ ანუ ეგეთი რა. წვნიანი ასე ვთქვათ. ხო. ხო და იცი რა მითხარი, რადგან ჯონატანზე ჩამოვარდა ლაპარაკი, რომ რამე განსხლავებას თუ ატყობ, რადგან ყოველთვის მაგაზე გვაქვს ხოლმე საუბარი. რამე განსხვავებას თუ ატყობ საფრანგეთსა და საქართველოს შორის ჭორაობის ფენომენზე. არა, სიმართლე რო გითხრა, ესე მგონია რომ იგივენაირად იჭორება ყველა აქაც, როგორც მანდ. ანუ აი არ ვიცი ხო ჭორაობაც მოდი განვმარტოთ ახლა, ანუ ინფორმაციის გაზიარება ერთის მხრივ და მერე იმაზე მოყოლებული შენი judgment-ი, ანუ შენი შეფასება. შეფასების ხო ამისი ეთანხმები, არ ეთანხმები და რაღაცებზე აღშფოთებული ხარ და რაღაცით აღფრთოვანებული ხარ. ალბათ ეგ არის ჭორაობა. ასევე ხო არსებობს ისიც, ანუ ჭორი, ამბობენ ხოლმე რომ ჭორი არის რაღაცა რაც არ არის სიმართლე. ანუ არა ეგ არ არის სიმართლე, ეგ ჭორია. ხო და მე ხა ამ შემთხვევაში ჭორაობაში ვამბობ, რომ სიმართლეს როდესაც ვამბობთ ერთმანეთზე და ხო, უბრალოდ მერე ამას ხო. კი. ხო, ანუ აი ანუ ერთმანეთის განხილვა, ესე რომ ვთქვათ, ყველგან ხდება, იმიტომ რომ ადამიანი ყველგან ადამიანია. კაი, რადგან ჭორაობის განმარტებებს და ეგეთ რაღაცებს მივადექით, სანამ მე თვითონ გადმოვალაგებ ყველაფერს და ჭორაობაზე ვილაპარაკებ. გამოვიყენე რა ჩემი ახლად შეძენილი სტუდენტის პრივილეგიები და მაქვს რაღაცა იმაზე scholar წყაროებზე წვდომა, მოვიძიე ასევე მეცნიერული ინფორმაცია, რომელიც მართლა გითხრათ ძალიან ბევრი რაღაცები გრძელი იყო და ისეთი რომ ყველაფრის მომზადება ვერ მოვასწარი, მაგრამ რაღაცებს გადავხედე. მაგრამ მაგის გარეშეც ინტერნეტში საკმაოდ ბევრი ინფორმაცია არის ჭორებთან დაკავშირებით და დავიწყე იმის მოძიება, იმიტომ რომ ინგლისურად ვიტყვი რას ნიშნავს და საიდან წამოვიდა ეს სიტყვა. და დავიწყე მოძიება ქართულად ეტიმოლოგია ამ სიტყვის საიდან არის, მაგრამ რაღაცა საფუძველი მოკლედ ვერსად ვერ ვიპოვე. თან ეხლა ქართული ინფორმაცია ძალიან მწირი არის ინტერნეტში, მაგრამ ვინმე თუ ხართ ფილოლოგი, ისტორიკოს მკვლევარი, იქნებ გაგვიზიაროთ რამე ისეთი უფრო სიღრმისეული თუ იცით ამ სიტყვის წარმოშობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სულხან-საბაში პირდაპირ უბრალოდ ჭორად წერია და წერია, რომ ხო, რაღაცა რაც სიმართლეს არ შეესაბამება და ტყუილი არის. მაგრამ ინგლისურში არის სხვანაირად. და აი თვითონ ეს და მივხვდი რომ ორი ტერმინი აქვთ და ინგლისურში, იმიტომ რომ rumor არის აი ის ზუსტად რაც ჭორაობაა და სიმართლეს არ შეესაბამება და gossiping რაც ჭორაობა და gossip-ი არის. ეგ არის ერთმანეთთან საუბარი. და თურმე ეს gossip-ი არის მაშ რა ქვია ბრიტანულ ინგლისურში თავიდან ნიშნავდა god's bib. და ეს იყო ისა ნათლია. და ნიშნავდა ანუ დედის ახლო მეგობარს, ანუ მე თინასთვის ვიქნებოდი god's bibi რა. და ახლო ადამიანს ნიშნავდა და მერე მოკლედ გაფართოვდა ამ სიტყვის მნიშვნელობა და gossip-ი მოიცავდა ქალის ახლო წრეს, ანუ ვისთანაც რაღაცებს აზიარებდა რა. მაგრამ გაგიკვირდება და რა თქმა უნდა ამ ყველაფერმა შეაწუხა კაცები. და სადღაც მოკლედ ეს რა რამდენიმე სტატიაში ვნახე და ყველგან ეს ტაიმლაინი ემთხვეოდა მე-16 საუკუნიდან უკვე იწყება ის, რომ gossiping-ის ანუ ჭორაობის, ოღონდ აი ამ gossiping-ის ჭორაობის და არა rumor-ის დემონიზება ხდება, რა თქმა უნდა, მე რაღაც კაცების მხრიდან, ეკლესიის მხრიდან და ქალები, რომლებიც მოკლედ ესე ჭორაობდნენ, მოისაზრებიან მად რა ქვია, რაღაც დასაწვავებად, მად ბოროტებად და ასე შემდეგ და იკვეთება ზუსტად ამ witch hunt-ებზე, სადაც აი ალქაჯებს რო წვავდნენ ცეცხლზე და მთელი ამბავი, მოკლედ ყველაფერი იკვეთება, როგორც კი ქალების რაღაც დამოუკიდებლობის და დომინირების და გაერთიანების საშიშროებები არის ხოლმე, ეგრევე რაღაცები შემოდის, რომელიც მერე ხელს უშლის, იმიტომ რომ ყველას ეშინია ამ გაერთიანების, იმიტომ რომ ყოველთვის გაერთიანებული ადამიანები, იუნიონები საშიშია ხოლმე რაღაც დომინირებული ძალებისთვის, ხო და მე-16 საუკუნეში და პირველი გამოყენებაო სადღაც 1500 რაღაც 38 რაღაცა წელს იყოო და ფოტოს დავურთავ, ოღონდ აი ალბათ ძალიან დამათრიგერებს ამ ფოტოს მოძებნა. რაღაცნაირი სახის მასკები გამოიგონეს რკინის, რომელსაც დაჟჯის იმითი და დასასჯელად უკეთებდნენ იმ ქალებს, ვიზეც ნუ predominantly ქალები იყვნენო, ესე იყო სტატიაში და ანუ რა თქმა უნდა არ მგონია რომ ვინმე კაცს ეკეთა ეგ. და ეს რაღაცა ალიკაპივით არის რა, რომელიც ვერ არ გაძლევს ლაპარაკის საშუალებას და თუ ლაპარაკს შეეცდები, რაღაცა ენას გიხრიტავს თუ რაღაცას აკეთებს და მოკლედ ეგეთი დამამცირებელი სასჯელის მექანიზმი მოიფიქრეს იმათთვის, ვისი ჭორაობითაც უკმაყოფილოები იყვნენ. მაგრამ ზოგადად მოკლედ გარდა აი ამ ჰორორ ისტორიებისა, პრეისტორია იმისა, როგორც შეიქმნა ჭორების საჭიროება, იმეების, რა ქვია, ძუძუმწოვრების შესწავლიდან და სოციალური არსებების შესწავლიდან დაიწყო, რომ აი როგორც კი ლაპარაკი დავიწყეთ, ეს ერთმანეთთან გაზიარება რაღაცების მოყოლა და ესა არის აი ამ ბონდინგს, რასაც ეძახიან, ერთმანეთთან დაკავშირების ერთ-ერთი გზა და მაგალითადო პრიმატებში აი ეს ერთმანეთს იმებს, რა ქვია, ტილებს რო იმას შვებიან. არ ვიცი, უჩიჩქნიან. უჩიჩქნიან. ტილების ჩიჩქნა, აი ეგ ბონდინგის პროცესი რაც არის, ჩვენ ხა ესე ტილებს ერთმანეთს არ ვუჩიჩქნით, მაგრამ რაღაცა წრეში დავსხდებოდით, ერთმანეთს რაღაცებს გავუზიარებდით, მოვუყვებოდით და რაღაცა ისტორიულ წაროებში, კვლევებში იყო, რომ ეს ქალებიო მშობიარობასთან ერთად მათთვის ახლო ადამიანები მნიშვნელოვანი იყვნენ, ვინც ეხმარებოდნენ ამ ბავშვის მოვლაში. და ალბათ რაღაცა ეს მათთან ინფორმაციის გაცვლა და კავშირი მაქედან წამოვიდა. და ერთ-ერთი კვლევა იყო ჭორებზე და საიდუმლოებებზე. და მოკლედ ქალებში ან ძალიან პატარა სემპლი იყო, მართალი გითხრათ, რაღაც 30 ქალი და 20 კაცი გამოკითხეს, მაგრამ ამ გამოკითხვაშიც ისე გამოიკვეთა და რაღაცნაირად მოკლედ ეს ძველი თეორიებიც დაამყარა, რომ ქალებიო ძირითადად საიდუმლოებს ინახავენ, რომ დაიცვან თავისი ახლობლებიო და კაცებისთვის საიდუმლოს შენახვა რეპუტაციულ რისკთან არის კავშირშიო და რეპუტაციის შელახვის შიშით ინახავენ რაღაც საიდუმლოებებსო. და მანდ ესეთი კავშირი ვიფიქრე, რომ ალბათ ჭორების საშიშროებასთან არის, რომ როგორც კი მოკლედ რეპუტაციას შეეხო ვიღაცის საშიშროებას, ალბათ ეგ თემა წამოიწია და მაგიტომ ეწინააღმდეგებოდნენ მერე ყველანაირად იმას, რომ ქალებს ეჭორავათ რა. აი ესეთი მიგნებებ დაკვირვებები მედიის რეპრესიასავით არის, ოღონდ თავისებური რა, რომ ანუ ინფორმაციის გავრცელებას უშლიდნენ ხელს. კი, იმიტომ რომ ძირითადად მერე კიდე ერთ-ერთ სტატიაში ადრე მაქვს წაკითხული, ეს ჭორაობაც, აი ეს ინფორმაციის გაცვლა, ზუსტად აი ამ დამხმარე ქალები ვინც იყვნენ, დიასახლისები ვიღაცეები ვინც ყავდათ, მოსამსახურეები, ესენი ერთმანეთში ჭორაობდნენ ალბათ ვიღაცების სახლებში რა ხდებოდა და ასევე იყო ინფორმაციის გავრცელების საშუალება იმისთვის, რომ საფრთხე აეცილებინათ და რაღაც ევოლუციურადაც ის არის საფრთხის აცილების ერთ-ერთი ხერხია, რომ მე შენ ინფორმაციას გაწვდი რაღაცასთან დაკავშირებით, რომ შენც ფრთხილად იყო, რაღაც არ ვიცი, ორმოში თუ ჩავარდი, გეტყვი, რომ იქ ორმოში ჩავარდი, ფრთხილად იყავი. ანუ ეგ და იქ რაღაც ის მოძალადე იყო, ანუ მერე უკვე რა ძალიან ისეთ სხვა უფრო ისეთ მწვავე თემებზე რო გადავიდეთ, ვიღაცაზე რომ გაუმხილო მეორე ადამიანს, რომ რაღაცა არ გავნოს რა. ხო და შესაბამისად ჩვენი სოციალური ცხოვრების, იქიდან გამომდინარე რომ ადამიანის სოციალური არსება ძალიან დიდი ნაწილი უჭირავს ამ ჭორაობას. ოღონდ აი ქართულში ვერ ვფიქრობ უნდა ვიპოვოთ იმის მაგ გოსიპინგის შესატყვისი ქართულში, იმიტომ რომ ხო რაღაცა ჭორაობა მართლა ცუდ იმასთან ასოცირდება. თუმცა მანდ ასევე ისიც არის, რომ თვითონ ეგ გოსიპინგ სიტყვა, რომელიც აი შეიცვალა, თვითონ სიტყვაც ცუდს არაფერს არ ნიშნავდა, აი ამ ახლო წრეს ნიშნავდა და მერე აი ამ პროპაგანდით, რომელიც ყველა საუკუნეში მუშაობს, პროპაგანდით შეიცვალა იმად, რომ გოსიპინგი ეხლა ცუდი კონოტაციით გამოიყენება თუ გინდ ინგლისურშიც და არა ვიღაცა ახლობელ წრეს ნიშნავს და იმას. მაგრამ ქართულში რაღაცები რომ ვნახე, მერე გამახსენდა ძალიან კაი სიტყვა, რომელიც ძალიან მიყვარს და თურმე მე მგონი რაღაცა ხევსურული ყოფილა. მოჯაყვა. მოჯაყვა არც არ გამიგია. ხო, მოდა მოჯაყვა არის, ანუ ვიღაცას რომ მიწასთან გაასწორებ ისე რომ იმას იზამ რა, რაღაც გაჭორავ ესე რომ ვთქვათ რა. და ჩემს ირგვლივ გამიგია ხოლმე, აი რაღაც ისე რომ იტყვი რა, ისეთ დაახასიათებ რომ აი ხო მოჯაყა ეხა ეს. ხო და აი ალბათ რუმორი მოჯაყვასთან შეიძლება უფრო იყოს ასოცირებული და ჭორი იმ გოსიპთან და იქნებ აი ესე გაცალკევდეს ქართულში ან ახალი სიტყვა იქნეს მოფიქრებული, მაგრამ მე აღარ გერგილივით. შენ გაქვს ეს პასუხისმგებლობა თავზე ასაღები, ნაინა. ხო და რაღაცა გვაქვს მოკლედ ქართულშიც მოსაფიქრებელი რა. აი ესეთი ფაქტებით მოვედი. კაი, მაშინ ანუ ჭორაობა არ ნიშნავს, რომ უბრალოდ ერთმანეთისთვის ინფორმაციის გაზიარებაა. ანუ არაფერი მაგაში ცუდი არ არის. ანუ მეგობრებზე ჭორაობა თუ შეიძლება შენი აზრით? ხო, ეხა ეს კაი კითხვა არის, რომელიც განვიხილეთ ასევე. მოკლედ, მე ვაღიარე ჩემ თავში, რომ მე ვარ ჭორიკანა. ოღონდ ჭორიკანა არა ის, რომ ანუ მიყვარს განხილვა რაღაცეების და ყველაფერზე ჩემი აზრის გამოთქმა. და მერე რო ჩავუღრმავდი რატომ მომწონს რა, მაგრამ აი მოწონებაზეც არ არის, ანუ ბუნებრივად ვაკეთებ ამას. ჩემთვის მერე მნიშვნელოვანია იმის საფუძველზე, რომ ვიღაცის ქცევა გავაანალიზე და ჩემი შეფასება მივეცი, ჩემთან მიმართებაში მივხვდე, მე მომწონს ეს ესე რო არის თუ არა და მე ესე მოვიქცეოდი თუ არა და მერე რაღაც იგივე სიტუაციაში რომ მოვხდებოდი, ანუ. გაანალიზება უფრო მომწონს, ვიდრე ვიღაცას რაღაცა ცუდი რო ცუდზეც არ არის, ანუ ვიღაცის განხილვა, განხილვის გამოზე მეტად მიუხედავად იმისა, რომ ხა ვიღაცების ჯაჯინგი ძალიან სასიამოვნოა, მომწონს მაგ ანალიზისთვის, რომელიც რაღაცნაირად მერე ჩემზე უფრო მეტს მაგებინებს, ესე რომ ვთქვათ. ხო და მეგობრებზე ჭორაობას რაც შეეხება, აი ამას წინაც ჩვენს ჩატში რო განვიხილავდით, აი რაღაცები არის, რასაც საკმაოდ ღია ვარ ყველა ჩემ მეგობართან რა. და პირიქით, ანუ თუ ადამიანს რაღაცებს პირდაპირ ვერ ვეუბნები, იმას არ განვიხილავ ჩემ ახლობლად და მეგობრად. ანუ ისეთ ახლო მეგობარს, რასაც ქვია, ხა მეგობრულად შეიძლება ბევრ ადამიანთან იყო. მაგრამ აი რაღაცეები არის, რაც არ არის საჭირო, რომ უთხრა იმ მომენტში. იმიტომ რომ ვერაფერს ვერ შეცვლის. ანუ არ ვიცი, თმა რო არ უხდება ესე შეჭრილი. აი ხო არ გადაიხოტრავს, მაგრამ თან გინდა ამასთან დაკავშირებით რომ დააფიქსირო აზრი რა და ამიტომ ადგები და მეორე მეგობარს მიწერ, რომ აუ არ მოუხდა აგერ ბარბის ესე რომ შეიჭრა ეს თმა. და მაგაზე მეტად კიდე უფრო მნიშვნელოვანია ხოლმე, აი მეორე ნახევრები თუ არ მოგვწონს როგორ მოიქცნენ ან რაღაცა ესეთი გვაქვს სალაპარაკო. ამ ჩემ მეგობარს ხო არ დავუწყებ ახლა იმ ადამიანზე ვისთანაც 24 საათს ატარებს და ცხოვრობს და ბავშვები ყავს რაღაცა თუ რაღაცა ისეთი კრიტიკულზე არ მაქვს ლაპარაკი რა, აი უბრალოდ არ ვიცი რომ რანაირი უჟმურია ეს ჯონატანი. ხო არ ანუ შენ ხო არ გეტყვი რა რას იზამ ამასთან დაკავშირებით და არც უნდა ქნა არაფერი, ხო? ხო და წავალ და თამთანს ვეტყვი რომ ჯონატანი უჟმური მეჩვენა. და ვსო და მორჩება ამითი, ანუ უბრალოდ ისიც და როგორც validations მომცემ შეიძლება მეტყვი რომ ხო რა ვიცი, ან შეიძლება მოგეჩვენა, მე მგონი არა. და ვსო, ანუ ხო და რაღაცა მოკლედ ის რომ ახლობელ ადამიანებზე სხვა ახლობელ ადამიანებთან შეგიძლია რაღაცეების ლაპარაკი, ეგეც სიახლოვის ერთ-ერთი ნიშანია რა ჩემთვის. ოღონდ ბოროტულ ჭორაობებზე არ მაქვს საუბარი. აი რაღაცები რაც შეიძლება ავნებდეს იმ ადამიანს. ეგ სულ სხვა რაღაცა არის და ეგ მაშინ რაღაც სხვანაირად უნდა გაანალიზო, რატომ გინდება რომ ვიღაცებზე ბოროტულ რაღაცები ლაპარაკო, მაგრამ აი თუ რაღაცა დაკვირვება არის, რომლის შეფასებაც გინდა. ძალიან ისეთი ხაზია რა, აი რთულია რომ რაღაცა მომენტში ბოროტებაში არ ჩაგეთვალოს. მაგრამ არის, აი ჩემთვის რაც მას მერე რაც უფრო გაანალიზება დავიწყე, იმიტომ რომ თავიდან მაწუხებ, იმიტომ რომ ზოგადად სულ იყო იმაზე ლაპარაკი, რომ აი ჭორაობა ცუდია, მაგრამ მე ძალიან მიყვარს ლაპარაკი და ძალიან მიყვარს განსჯა და განხილვა და შეფასება. ხო და მერე ვფიქრობდი, რომ კაცო, ანუ რანაირად ვქნა ისე, რომ ჩემი პიროვნება არ შევზღუდო, მაგრამ თან თავი ცუდად არ ვიგრძნო და ამიტომ დავიწყე იმის გაანალიზება, რა არის ამაში ცუდი არის თუ კარგი არის და რა არის საერთოდ. ხო და ამიტომ ისა მგონია რომ თუ ეს უბრალოდ რაღაცის მსჯელობის თემა არის და განხილვის და არა ბოროტული შეფასება, იმიტომ რომ გინდა რომ იმ ადამიანს ავნოს, ჩემთვის, ანუ მე არ მეწყინება მაგალითად შენ რომ ვიღაცასთან ახლო ჩვენს მეგობართან რაღაცას ლაპარაკობდე ჩემზე, რასაც მე ვერ მეტყოდი, ან არ ვიცი. ანუ არ მაწუხებს ეგ საკითხი და უცხო ადამიანების მგან ჩემზე აზრები კიდე უფრო ნაკლებად მაწუხებს, განსაკუთრებით ბოლო დროა. გეთანხმები ყველანაირად, მეც მგონია რომ მოსულა მეგობრებზე ჭორაობა სხვა მეგობრებთან. ან განხილვა მაგ რაღაცეების. მე პირადად მინდა ხოლმე რომ პირდაპირ მითხრათ რაღაცეები და გმეუბნებით კიდევაც ძირითადად და იმედი მაქვს რომ იმის უკან უამრავი რაღაცებია. ჯონატანი თუ არ მოგწონთ ეგ შეგიძლიათ რომ თქვენ შილაპარაკოთ ჩემთვის რა აზრი აქვს, მაგრამ რამე ისეთი რაზეც actionable, ანუ რაზე რაშიც შეიძლება რომ ცვლილება მოვახდინო, ან თუ გინდ აზრის მხრივ, ანუ აზრი შევიცვალო, ან რაღაცა ჩემზე ეფექტი გქონდეს, რაც ვთვლით რომ შეიძლება კარგი ეფექტი იყოს, მე მირჩევნია ხოლმე რომ მითხრათ. კი, და მე მგონი, ანუ ზუსტად მაგაშია, ანუ მაგიტომ მერე რო ვაანალიზებ ხოლმე ჩემს ახლო წრეს რა, ვისთანაც ახლო ურთიერთობები მაქვს. ყველა ისეთი ადამიანია, ვისთანაც არ მიწევს. ფასადის გაკეთება და რაღაცეებზე თავის დაქნევა. და პირდაპირ შემიძლია გითხრა, რომ აი ეხა დელულუ ხარ ბარბი, ამას ცოტა სხვანაირად შეხედე. იმიტომ რომ არ შემიძლია სხვანაირად, ანუ მაშინ არ უნდა ვეურთიერთდო on daily basis, რასაც ქვია რა, და ვემეგობრო და ვეახლობლო იმ ადამიანს, იმიტომ რომ მე მაგ ცუდი პირფერი ვარ, ვერ გავაკეთებ არ გამომივა ის, რომ თავი გიქნიო, ანუ რაღაცა რაოდენობით კი და ალბათ გამიკეთებია კიდეც ახლა რაღაც ესე, მაგრამ აი ესე ახლო მეგობრებთან მაგას ვერ გავაკეთებ რა, ანუ მაშინ არ არის ჩემი ახლო მეგობარი. და თუ ისიც, ოღონდ რაღაც ორმხრივი არის. ანუ ისიც შენთან გახსნილი უნდა იყოს და ყველაფერზე თავს არ გიქნევდეს და მაგაზე ხშირად ვფიქრობ ხოლმე, რომ ჩემი აზრით ძალიან გამიმართლა, რომ ირგვლივ სულ ისეთი ადამიანები მყავს, ვინც მეც მიმითითებენ, როცა რაღაცა ან შემეშლება, ან არასწორად გავაკეთებ და ის არ იქნება, რომ რა უბრალოდ იტყვიან, რომ აი ნაინო რა გამოყოლება ეხა რა დაწერა ან რაღაც. პირდაპირ ადგებიან და მეტყვიან, რასაც ვაფასებ და გაუკეთებიათ და ძალიან ვაფასებ მაგ ფაქტს. თან ის არა რომ 10 წლის წინ გაუკეთებიათ და რაღაც რავი 6 თვის წინ გაუკეთებიათ ჩემ მეგობრებს ის რომ პირდაპირ უთქვამთ რომ რავი ეს ესე არ არის სწორი. მაგაშია ზუსტად ის ხიბლი რომ მერე შეგიძლია ხო რაღაცებზე სხვანაირად, ანუ შეიძლება იმ მომენტში ხა არ გესიამოვნოს რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მგონია რომ გულახდილობა არის ყველაზე დიდი საჩუქარი რაც შეიძლება ადამიანს გაუკეთო. ოღონდ გულახდილობას გააჩნია. რისთვის აკეთებ რა მაგ გულახდილობას? იმიტომ რომ მაგაზეც გვილაპარაკია, შენ გიყვარს ხოლმე. პირდაპირი ვარ და ყველაფერს ყველაფერს რო ის თავმოტოკილი გავხდი ბოლო წლები არ კი, არა, სამაგეროდ შენ გახდი უფრო პირდაპირი, ანუ ცოტა იმას ვქენით, აიწონა და აიწონა. დავაბალანსეთ, ხო, რაღაცა დაბალანსდა. მაგრამ ხო, აი გააჩნია რა რის ხო, ანუ პირდაპირ რის ხარჯზე გავხდი, რომ თავიდან შეიძლება თავს ვიკავებდი, იმიტომ რომ მეგონა რომ შეიძლებოდა ვიღაცას გონებოდა, რომ ამას რაღაც საწყენად ან ბოროტულად ვაკეთებ რა და არ, ანუ არ ვაკეთებ, ბოროტულად ვაკეთებ, არ გავაკეთებ მაგას, ვაკეთებ, იმიტომ რომ გულახდილი რაღაც ფიდბექი მინდა მივცე ადამიანს, მაგრამ ის არა რომ ანუ რავი რაღაცა გავაფუჭე და მერე პირდაპირ გითხარი და ეხა შენი ფიქრე მაგაზე და იდარდე, ეგ არ მგონია სწორი გულახდილობა. ანუ საიდუმლოებებს და რაღაცეებს არ თქმას, white lies რო ეძახიან და არ ვიცი ქართულად მაგას რა ქვია. ანუ ადამიანებს რომ მოუფრთხილდე რაღაცები რო არ უთხრა, ეგ კიდე რაღაც სხვა საკითხია. ძალიან ისეთია რა, ყველაფერი ერთმანეთში ძალიან გადახლართულია, მაგრამ სინამდვილეში თუ ცოტა მეტ ჩაუფიქრდები და შენ სხვის ადგილას წარმოიდგენ შენ თავს, ალბათ უფრო მარტივია რომ ნავიგირდე და თქვა რა რაღაცები პირდაპირ, ან რაღაცებზე გაჩუმდე და არ თქვა. დასკვნა არის, რომ შეგიძლიათ პირდაპირ უთხარით, ვისაც შეგიძლიათ და ვისაც გინდათ რომ უთხრათ და ვისაც არა და ზურგს უკან შეგიძლიათ იჭორავეთ. იჭორავეთ ბევრი. მაგრამ თან იცი რა არის? მერე იმაზე დავიწყე ფიქრი, რომ ანუ ირგვლივ რა ხდება ჩემს ირგვლივ ამ ჭორაობის ამბავში და მოკლედ რაღაცა ხო ანუ გარშემო ისეთ ადამიანებს ვიკრებ, ვინც ძალიან ხანდახან შეიძლება ზედმეტადაც, აი ხანდახან არის ხოლმე, რომ ჩვენ მეგობრების წრე როგორც ერთმანეთს ველაპარაკებით, ვიღაცას ეგონოს, რომ ყველანი სამკურნალოები ვართ, which we are. მაგრამ თან აი სასიამოვნოა რა, აი რაღაც რა არის სასიამოვნო, რომ ვიღაცებთან ისე ყოფნა, რომ არ გჭირდება საერთოდ არანაირი ფილტრიც არ ქვია, აი რაღაცა ფასადი. აი შარვალი რო გიჭერს, ხო იცი და ღილს რო გაიხსნი და აი თავისუფლად რო ხარ, აი ეგ რო შეგიძლია ეგრე იყო ადამიანებთან ძალიან კომფორტულია. ამიტომ ყოველთვის ალბათ ვეძებ ისეთ ურთიერთობებს, სადაც ეგ შემიძლია. იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის თან და ასაკიც გვემატება, ნაკლები ის გრჩება სივრცე რაღაც ბულშითებისთვის რა. ხო და ეხა ისა. წავედით. შორს წავედით. მაგრამ ეხა ისა რა ქვია. ხო არ მოვყვეთ ის შემთხვევები, რასთან დაკავშირებითაც ჭორაობაზე დავიწყეთ ლაპარაკი. რასთან დაკავშირებით დავიწყეთ? აი, პირდაპირ ვერ მოყვებით, მაგრამ ნუ მოკლედ იყო შემთხვევები, როდესაც მაგალითად ბარბის მე ჭორავე ერთ ადამიანზე, რომელმაც არ ნუ მნიშვნელობა არ აქ რა, საიდან წაიკითხა ეს თავის თავზე და ძალიან უხერხულობა შეიქმნა. მერე ჩვენ მეგობარსაც შემთხვა დაახლოებით ეგეთი ამბავი. ხო და მე მაგიტომ ვფიქრობ, რომ მოკლედ, აი ვიღაცებს პირადი მიმოწერები რაღაცები თუ რჩებათ ხოლმე, არასდროს არ ვკითხულობ რა. მათ ანუ არა, როგორ მეზარ, ძალიან იქ ძალიან უცვლელი უნდა იყო მართლა, რომ ვიღაცის სხვების პირადი მიმოწერები იკითხო, აი ანუ შეიძლება ვიღაცებს რაღაც აინტერესებს, მაგრამ მოკლედ მე მგონია, რომ უნდა დაუტოვო ადამიანებს სივრცე პირადი აზრებისთვის და მაგიტო ვიძახი, რომ აი ჩემთან დაკავშირებითაც ან არ მადარდებს თუ ვინმეს მოსაზრებები ექნება. თან იმაზე უარესი მოსაზრებები ვერ ექნება, რაც მე თვითონ შეიძლება მქონდეს და მგონია რომ მოკლედ ხარისხებს გააჩნია რა, აი თუ გგონია რომ ვიღაცა შენზე ბოროტულად ჭორაობს, ანუ მიზანმიმართულად გივრცელებს რაღაცეებს იმისთვის, რომ ზიანი მოგაყენოს, ეგ კიდე სხვა ამბავია, მაგრამ უბრალოდ შენზე თუ მოსაზრება აქვს. აი რავი, ფიქრობს, რომ ნაინო ძალიან ბევრს ლაპარაკობს და ტვინი მოტყრა. Valid. ხო რა. არა, თან რა ჩვენ რა მერე მაგითი მაგრა არ გვკეტია ვინ რას ფიქრობს რეალურად. არა, შეიძლება გეწყინოს ახლა. ანუ შეიძლება გეწყინოს ახლა ვიღაც თუ ისეთი არის, რავი, შენ თანამშრომელზე გაიგე, რომ შენზე ცუდი აზრის არის. მაგრამ არ ვიცი. რა ვიცი, მაგრად მკიდია. მეც ცუდი აზრის ვარ ბევრ ადამიანზე და მაგიტომ ვერ ჩემი ძალიან ახლობლებმა თუ რამე ბოროტად იჭორავეს ჩემზე, რაც რა ვიცი, მგონია რომ გამორიცხულია სხვა შემთხვევაში არ იქნებოდნენ ჩემი ახლობლები და ან და არ მინდა რომ ვიცოდე. არ მე არ წავიკითხე. ხო, არ ვიცი. ანუ, იცი რა არის, როგორ რაღაცა, მაინც გაიგებ. აი მე მქონდა რაღაც მომენტში, ხო. ანუ ცოტა ხნის წინ მქონდა რაღაც ესეთი კეისი, რომ კულტურული განსხვავებულობის გამო და მივხვდი რატომაც ხდებოდა ეგ და რაღაცნაირად არც მეწყინა მართალი გითხრა, მაგრამ აი სამსახურში რაღაც კეისი იყო ეგეთი, რომ იმ ადამიანების შეფასება სხვანაირი იყო და მაგ შეფასებას როცა აკეთებენ მათთვის კულტურულად სხვანაირი, ანუ მათთვის არის ფიდბექი თანამშრომელზე, ან რაღაცა ეგეთი გაპრავებასავით არის რა. და მივხვდი უბრალოდ, ნუ არ მესიამოვნა, იმიტომ რომ მე სხვანაირად ვეურთიერთები ადამიანებს და ისედაც მოკლედ კარგი აზრის არ ვიყავი იმ ადამიანებზე, ვინც მაგას აკეთებდა რა და არ გამიკვირდა და არ გამოცდი და არ მეწყინა. უბრალოდ რაღაცნაირად განტკიცდა ჩემი მოსაზრებები და კიდევ უფრო უბრალოდ დისტანციის დაჭერა დავიწყე ზოგი ადამიანთან. და რამე ესეთი არასწორი ჭორი გაუვრცელებიათ შენზე? ანუ არა, რაც არ შეესაბამებოდა სინამდვილეს. რა ვიცი, არა, მე მგონი არა ვარ ეგეთი მნიშვნელოვანი, რომ ვინმეს ეგეთი ჭორი ჩემზე გაევრცელებინა. მერობის პერიოდშიც კი მერობას ვაპირებდი. არა, ხო, სხვათა შორის არის, პირდაპირ წერდნენ, რომ რას გავს ეს გოგო. ეგ ჭორი არ არის. ხო, მეც დავუწერე, რომ მეთქი სამწუხაროა, რომ შენი თავი გეზიზღება და მე კიდე ბილბორდებზე უნდა მიყურო. ხო, არა, არ ვიცი, არა, არ მახსენდება. შენზე? ერთი რაც მახსენდება ის არის ჩემმა ყოფილმა თანამშრომელმა, რომ მერე აღმოვაჩინო, რომ ვიღაცებს ეუბნებოდა, რომ თურმე ვცემე. ო, ეგ მახსოვს. ანუ აი ეგ ეს არის ჭორი ალბათ, ანუ ესე ვრცელდება ჭორები რა, რაღაცას რო ეტყვის ეხა იქ თან ჩუმად საიდუმლოდ უთხრა ალბათ ვიღაცას, რომ ფარბი მცემა. ძალიან scandalous. მას მერე ჩემთან არ არის მუშაობა აღარ. მაგიტო წახვედი ხო? მაგიტო გავიქეცი საქართველო. პაბექში ხარ.. ხო და ამას წინ კიდე ეგეთი кейსი იყო და მანდ მივხვდი კიდევ უფრო მეტად, რომ ჭორაობა საჭიროა. რაღაც ერთ-ერთ ადამიანთან კინაღამ ძალიან რაღაც ინტიმურ გარემოში მოვხვდი. და მეორე ადამიანი, რომელიც მისი მეგობარი იყო, თურმე ესენი ერთმანეთს ნაჩხუბ და ამ ადამიანს ანუ ვარტყობდი, რომ ხა რაღაც ადეკვატურობის ლეველი სხვანაირი ქონდა, მაგრამ არავინ არა ვართ ადეკვატური და შესაბამისად მარტო მაგითი ვერ შევაფასებდი ახლა ვიღაცას, რომ ცოტა სხვა ტალღაზეა რა. ხო და თურმე ის მეორე ადამიანი ძალიან დიდი ხანია მასთან ნაჩხუბარი ყოფილა. არა და აი რაღაცნაირად მოკლედ დეფოლტად გარდა იმისა, რომ ცოტა არაადეკვატური იყო ეს ვისთანაც ინტიმურ გარემოში ვხვდებოდი. იმის გამო რომ მისი მეგობარი იყო, რაღაცნაირად მოკლედ ეს დეფოლტად ჩავთვალე, რომ she was fine სხვა ასპექტებში და უსაფრთხო იყო რაღაც უფრო ახლოს მასთან ურთიერთობა რა. მაგრამ relationships არ ვგულისხმობ ოღონდ რა, უბრალოდ რაღაც სადღაც ერთად წასვლაზე იყო ლაპარაკი. ხო, იმიტომ რომ ინტიმურს რო ამბობ, ყველამ ალბათ წარმოიდგინებს. ხო, არ ვიცი სხვანაირად როგორ დამეფორმულირებინა, თან ბოლომდე არ მინდა მაგ ისტორიის მოყოლა. რატომღაც ახ ჩემ პოდკასტს რო უსმენდეს ძალიან გამეცინება. ხო და მერე მოკლედ კინაღამ რო აი დავგეგმეთ ყველაფერი და რაღაცა და აი რაღაც ერთად რაღაცა იმას გასვლას ვაპირებთ. აღმოჩნდა, რომ თურმე ძალიან დიდი ხანია ნაჩხუბრები არიან, იმისთვის რაღაც ძალიან ცუდი რაღაცები აქვს გაკეთებული და მოკლედ საერთოდ სხვა კუთხით შევხედე ამ ადამიანს და მან დავიწყე იმაზე ფიქრი, რომ რა კარგია, რომ ჭორაობენ ადამიანები. აი იმ მომენტში, როცა მოკლედ იმ მეგობარმა გაიგო, რომ ამასთან ერთად რაღაცას ვგეგმავდი. ხო შეიძლება და ეთქვა, რომ მინიმუმ ის მაინც ეთქვა, რომ ნაჩხუბრები ვართ, ანუ ეგეც კი რო არ მითხრა და რაღაცა აი ნუ ყველაფერი კარგად არის, ესე ანუ ერთი ორი კვირა ესეთ ჩვეულებრივ იმაში საერთოდ ხმარ დაცდენია და მე მინდა რომ მითხრან ეგეთი რაღაცეები რა, ანუ მერე ჩემი არჩევანი იქნება რას გადავწყვიტავ, მაგრამ მით უმეტეს როცა ახლობელი ხარ და მოგესვლე, ანუ ის კი არა რომ ვიღაცას იმ ადამიანთან რეალურად უფრო ახლოს ვიყავი ვიდრე იმ მეორე მის მეგობართან რა, ვისთანაც რაღაცებს გეგმავდი, ხო და მე მენდომებოდა რომ ჩემთვის ეთქვათ რა, აი ამას უბრალოდ გაძლევ ამ ინფორმაციას და ეხლა მერე ყველანი ზასრული ადამიანები ვართ და ჩვენ თვითონ გადავწყვიტავთ, ხო? რა გავაკეთოთ, ანუ მაგის გამო ეხლა არ შევიცვლი ჩემ რაღაც გეგმებს. ხო და ამიტომ მინდა რომ გულახდელი ჭორიკანა ხალხი მყავდეს ირგვლივ, ვინც ყველაფერზე ყველაფერს იტყვის. და ბოლო პერიოდში კიდევ უფრო მეტად რაღაცნაირად გამოჩნდა ეგ და სულ ვახალისებ ხოლმე ხალხს. ანუ ჭორაობაზე კი არა, მაგრამ აი რაღაცების თქმა რო ერიდებოთ ხოლმე, მე მგონი ცოტა ხალხსაც ვაფუჭებ, იმიტომ რომ სულ ვაქეზებ, რომ თქვით ღიად პირდაპირ, გულახდილად. რას ფიქრობ იმ ადამიანზე? არა, აი მაგას არა. მაგრამ აი თუ რაღაცის გამოხატვა უნდა რა, განსაკუთრებით რაღაც მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, სულ არის რომ ვიღაცებზე რაღაცა ჭორები ვრცელდება. რომლებიც ზოგი უსაფუძვლო არ არის და სხვა შორის ჭორებსაც ასევე ეტყობა, როცა აქვს რაღაც საფუძველი და არა, აი არ ვიცი, რაღაცნაირი ინტუიტიური ალღო არის. შეიძლება აი ბევრს რო ჭორაობ, მერე გიმუშავდება ეგ. რომ აი არა, ეს არ რაღაცა არ მგონია მართალი, მაგრამ აი რაღაცას ამაში არის სიმართლე. გაქვს ხოლმე ეგეთი ისა? აი რაღაცას რო გეტყვიან და კი, რაღაცები ძალიან გასული ჩობებს თუ მეუბნებიან, <laughs> ხო ხვდები რომ სისულელეა. თან გააჩნია ვიზე მეუბნებიან, თუ კარგად ვიცნობ იმ ადამიანებს, ვიზეც არის საუბარი, რაღაც უკვე ჩემი წარმოდგენა რომ აქვს მათზე, დაახლოებით ხვდები რისი გამკეთებელია და რისი გამკეთებელი არ არის ადამიანი და მაგის მიხედვით. ხო, აი ის თუა საჯარო პირი თუა იქაც ის არის რა, უფრო რაღაცნაირად არ ვიცი, რატომღაც მოკლედ ინტუიციის ამბავია, რომელსაც კიდევ ბოლო პერიოდში უფრო მეტად ვენდობი და ვცდილობ რომ ეგ. სქილი გავივარჯიშო, რომ უფრო მეტად ჩემ თავს ვენდო. იმიტომ რომ ეგეც სხვათა შორის ევოლუციური მომენტი ყოფილა, რომ აი ეს gut feelings რასაც ეძახიან, აი რაღაცნაირი შეგრძნება რო გაქვს, ეგ ის არის, როცა რაღაც საფრთხეს გრძნობ და რაღაცა არ მოგწონს და მაგის იგნორი არ უნდა გააკეთო, მაგრამ ასევე შფოთიანი ადამიანი როცა ხარ, მანდაც ეს არის მისახვედრი, რომ შენ შფოთვა. მოშლილი რო გაქვს უბრალოდ და ყველაფერზე რო შფოთავ, მანდაც ცოტა ეს არის. მაგრამ გასაფიქრებელია რა. ხო და აი ესეთი ჭორაობებზე ესეთი ამბებია. საინტერესო რისერჩი გააკეთა ნაინომ ჭორაობაზე და ბევრი საინტერესო ინსაიტი მიხვდებით ხო რომ ეს თემა მაინტერესებდა? ყველაფერი გადადო გვერდზე რომ ეს ჩვენთვის ეს ინფორმაცია მოეპოვებინა თავისი. დამეგუგლა და დამე library search-ა. მაგრამ რაღაც კიდე თქვა მინდოდა რაღაც მეთქვა ჭორაობაზე და ვფიქრობდი რომ ძალიან მნიშვნელოვანი აღსანიშნი იყო და მერე დამავიწყდა. არ ვიცი. შეიძლება არც ისე მნიშვნელოვანი იყო. ესე იგი არ იყო ესეთი მნიშვნელოვანი. ხო და გაგვიზიარეთ თქვენი დამოკიდებულება ჭორაობასთან მიმართებაში, ასევე ქართულია ეს წარმოშობები ძალიან მაინტერესებს, საიდან მოდის და როგორ მოდის. თქვენ გიყვართ თუ არა ჭორაობა? ვინ არიან თქვენი საჭორაო ირგვლივ ისა საყვარელი საჭორაო წრე? რამე ჭორაო მე არ მიყვარს, აი სელებრიტებზე და მსგავს ვიღაცებზე ჭორაობები, აი ეგ სრულიად ფეხებზე მკიდია. ან თუ არ ვიცნობ ადამიანს, მათზე არაფერი არ მაინტერესებს. <laughs> აუ ხო და მე ეგ მიყვარს. უფრო სწორად, მოკლედ ჭორაობები კი არ მიყვარს. როგორც პოპ-კულტურის ნაწილი, ისტორიულ, კონტექსტუალურ, ტრენდულ ასპექტში მაინტერესებს ხოლმე რა, იმიტომ რომ ხშირად აი ეგ რაღაცეები განსაზღვრავს მიმდინარე მოვლენებს. და მაგ კუთხით, აი პოპ-კულტურის მოყვარულ, როგორც პოპ-კულტურის მოყვარულ ადამიანს ძალიან ეგ რაღაცეები მაინტერესებს ხოლმე. ხო, მე საერთოდ ვერ მივდევ და აი ჩატშიც თუ რამე იწერება ხოლმე ვიღაცა ცნობილ ადამიანებზე, რომელიც აზრზე არ ვარ ვინები არიან, ეგრევე ვსქროლავ, იმიტომ რომ არაფერი არ ვიცი. <laughs> ბარბის უნდა რომ კულტურაში ნული. ანუ არ ვარ ანუ თუ არ და ჭორი ერთმანეთთან დააკავშირებ. სახეც არ არის, ანუ აი სელებრიტების სახეები კი ვიცი, მაგრამ თუ არ ვიცნობ, ნალაპარაკები თუ არ მაქვს ადამიანთან, მოკლედ მათზე არ მეჭორაოთ, არ მაინტერესებს. <laughs> მხოლოდ ნაცნობ მხოლოდ ნაცნობებზე მეჭორავეთ თუ შეიძლება. აუცილებლად კი. დავსერჩე და მაგ ხო, ანონიმური გოსიპები საინტერესო ის არის. უბრალოდ საქართველოში ეგეთი ის არ გვაქვს. მე მგონი არც იმუშავებს ეგ. აი არის ხო ის რო იყო რაღაცა საიტი რო იყო ანონიმურად რო გელაპარაკებდნენ. აა კი. აუ რა ერქვა ძალიან ხო. აა მანდ მახსოვს ვიღაცამ დაწერა. <laughs> ეხა გამახსენდა. სხვათა შორის მაგ საიტიდან დაიწყო ჩემი შინაგანი ძიება. და მანდ ეხა გამახსენდა რო თქვი. რაღაც საიტი იყო ხო, რომელზეც ისა publicly იწერებოდა ანონიმურად რაღაცეები და შეგეძლო ეგ Ask me anything თუ რაღაცა? ეგ ცალკე არა, ეგ პირადი იმ ადამიანს რო ანონიმურად წერდი, სხვა იყო და ეს იყო პირდაპირ იქ პოსტავდი და ისქროლებოდა და ინტერნეტ საზოგადოებაში და ძირითადად რაღაცა ფორუმებზე და რაღაცებზე გავრცელდა და შესაბამისად უფრო რაღაცა ეს ინტერნეტა ნერდი საზოგადოება ბაბლის ჭორები იყო და ერთ-ერთი გამახსენდა ეხა რომ მანდ ეწერა ჩემზე რომ ისაო რა ქვია ნაინო ხო სახეშიო გაგიცინებსო მაგრამ ზურგს უკან ისე გაგჭორავსო. ხო და მაგედან დავიწყე მერე ფიქრი იმაზე. და სხვათა შორის მე მგონი ან მადლობა იმ ადამიანს ვინც ეგ დაწერა, იმიტომ რომ მანდ დავიწყე იმაზე ფიქრი, რომ აი ზუსტად ეს რომ ზრდილობის გამო ვიღაცებთან რომ nice რო ხარ და მერე არა და რაღაცების თქმა გინდა რა, აზრები გაგაჩნია. აი და ალბათ მაგიტო შემატყვე, რომ უფრო ის პირდაპირი გავხდი, ერთ-ერთი ის აგური იმ ადამიანის დამსახურება, იმიტომ რომ აი ეგ არ მინდოდა, ანუ არ მინდა რომ ვიღაცას ეგონოს, რომ ზურგს უკან, ანუ პირდაპირ გეტყვი რა და თუ პირდაპირ ვერ გეუნები, ესე იგი არ არის საჭირო, ანუ იმიტომ კი არ გეუნები, რომ მერიდება და არ მინდა რომ უბრალოდ არ მგონია რომ მნიშვნელოვანი არის, ან ჩემი აზრი შენზე, ან რომ რამე შედეგს გამოიტანს. შესაბამისად რა აზრი აქვს ახლა რომ ტყუილად გაწყენინო. ან აი რა ვიცი, გითხრა რომ ეს ფერი თმა არ გიხდება. აი ვიღაცა რენდომ ადამიანი, ხო მეგობარს შეიძლება უთხრა ეხლა რომ უი ისე უფრო კაი იყო და რაღაცა. მაგრამ აი ვიღაცა რენდომ ადამიანს ახლა რაში აი დარდებს ჩემი მის თმის ფერზე აზრი. არანაირად, მით უმეტეს რომ ეგ თან მით უმეტეს ძალიან პერსონალური არის, შეიძლება მას ძალიან მოსწონს. ხო. რატო უნდა უთხრა საერთოდ? ხო და იგივეა ნებისმიერ სხვა რაღაცა პიროვნულ თვისებაზე რა. ანუ რაც მოკლედ ჩემი აზრი არ უნდა გადარდებდეთ. მეც მაგას ვფიქრობ. ხო და ცალკე ისე რა ქვია, იცი კიდე რას ვნანობ? თამთას რო პირდაპირ არ უთხარით, რომ ის თმა ისე არ უხდებოდა. რომელ ჯერზე? ღიად რო ქონდა შეღებილი. მაგრამ ძალიან მოწონდა და ვერ ვუთხარი და მერე ისა, მერე თვითონ ეხა თამთამ შეიღება და ეხა თან ნამდვილად გიხდება და მომწონს, სიგრძეც მომწონს და სტილი და ფერიც. მაგრამ ეგ ერთი, მე მგონი ერთი წლის წინ ქონდა ეგრე, ჩატში ჩაგდო, ძალიან აღფრთოვანებული იყო და ეგრევე ხო არ ცივ წყალს ხო არ გადავასხამდით და ამიტომ აღარ ვუთხარი არაფერი, იმიტომ რომ თმა არის, ანუ it will grow out რა. და ისეთი ცუდიც არ იყო, რომ აი ეხლავე წადი და გადაიღებ, ეს არ იყო საჭირო და ამიტომ ისა აღარ განმავრცე ეგ თემა და იქ არ მივწერია რომ არ უხდებოდა ისე ის თმა. მერე თვითონ მოგვწერა რომ რატო არ მითხარით რომ არ მიხდებოდაო და ამიტომ თამთა საჯაროდ გიცხადებ რომ იმიტომ არ გითხარ რომ თვითონ მოსწონს ეხა როგორ მე ეგეთ რაღაცას ვერავის ვერ ვეტყვი მით უმეტეს როცა თვითონ ვერც მე ხო თმაზე ძალიან მიჭი იმიტომ რაღაცა ისეთ სენსიტიური თემაა ეს თმა. აი ესთეტიკას რაც შეეხება ყველაფერი ძალიან ინდივიდუალურია. ანუ იცი როგორ რაღაცაა, თუ მეკითხება ეხა ეს მიხდება თუ ის ჯობია, ნამდვილად ვეტყვი, მაგრამ უკვე ანუ წინასწარ რომ მაჩვენოს ვიღაცამ რაღაცა და ტანსაცმელზე თუ არის რომელიც ნამდვილად შეიძლება რომ მაგრამ აი შენ სხეულს რო გაუკეთე ეგ. მე აი არ ვიცი, აი მაგალითად გაიკეთე. ხო, ნუ ტატუ დაჟე კიდე უფრო მოშორება. აი ცხვირის ოპერაცია სხვა შორის კარგი მაგალითი. იმიტომ რომ ჩემთვის მოკლედ რაღაცნაირად ძალიან მეშინია ძალიან ინვაზიური აი ესეთი პროცედურების, რომელიც აი პირდაპირ ცვლის ადამიანის იერსახეს, იმიტომ რომ სულ მგონია რომ იმაზე უარესი შეიძლება იყო ვიდრე ანუ თუ რაღაც აი ძალიან განსაკუთრებული ისეთი ის არ არის რა საჭიროება. ხო და აი ცხვირის ოპერაციას რო იკეთებენ ხოლმე, ყოველთვის მინდება დავაკომენტარო იმასთან დაკავშირებით უხდება თუ არა ადამიანს ეს ცხვირი და იმ ადამიანს რაზე ვუთხრა ეხა ეგ რას იზამს? უკან ხო არ მიიბამს ძველ ცხვირს. ხო და რა საჭიროა რომ იცოდეს ჩემი აზრი ამასთან დაკავშირებით? ანუ არ ვთვლი რომ ზურგს უკან ვჭორავ, როცა ვიტყვი რომ ვიღაცის რაღაცა ცხვირის ოპერაცია არ მომეწონა. ანუ არ ვიცი, რაღაცნაირად არ მიმაჩნია ჩემი თავის მნიშვნელოვნად, რომ ჩემი ხო, არა, ნამდვილად არავის არ უნდა უთხრა და ჭორაობა მოსულა. ხო. ჭორაობა მოსულა დავარქვათ ამ ეპიზოდს. თქვენ ჭორაობთ, ჭორ იქნებ. რაღაცა clickbait-ი უნდა დავარქვათ. თან ესეთი ჭორაობის ეს არის. ეპიზოდი. ხო და მოიცა რაღაცაზე რაღაცას გეუბნებოდით იმის გარდა. არ რაღაც მე მგონი ის მაქვს ამნეზია დამემართა თუ რა. ხო ცოტა მე რა უნდა დავბრუნდეთ იმაში. აი ამიტომ გრუვი დავკარგეთ, გრუვი. ჭორაობა არის ისა გასავარჯიშებელი. მაგიტო ჩვენ ყოველი ეპიზოდის წინ 1-15 წუთი ვჭორაობთ ხოლმე, რომ გავხურდეთ. კი, და დღეს უკვე მოვუყევი ბარბის აბსოლუტურად მასთან არანაირ, მაგრამ ადამიანს იცნობს მაინც და ნანახი მყავს? არ მახსოვს, მაგრამ შენგან მაინც ეხა ხშირად რომ გიხსენებია, ეგ მოსულა. ხო. ხო, ნუ აი ნარახი მე მგონი არ გეყოლება. მაგრამ ის არის, ბევრჯერ მილაპარაკია და გეცოდინება. ისეთი არავინ არაა, ვისაც თქვენ შეიძლება იცნობდეთ, ამიტომ ყოველად ნუ ეცდებით, რომ ფრენდებში ეძებათ. და ასევე ხო, არა, თან ისე არ იყო, ანუ არ გაგვიჭორავს. სიახლე გავუზიარე. მაგრამ ეგეც ნუ ჭორაობაა რა. არა, ცოტა წავიჭორავით. კი, ცოტა წავიჭორავ. იმიტომ რომ ხო, შეფასება გვქონდა. შეფასება გავაკეთეთ. რა თქმა უნდა, ხა შეფასების გარეშე რანაირად უნდა ანუ რანაირ ის ხო არა ვარ, რომ რეპორტიორი. ანუ დღეს სიახლეებში, ანუ ნეიტრალიტეტის დაჭერა მე არ მევალება, ევალება ჟურნალისტს. მე აზრები უნდა დავაფრქვიო. ხო და იცი რაზე ვფიქრობდი, რომ ზოგადად ანუ ეს პოდკასტინგის კულტურაც რო განვითარდა, ადამიანების მოსაზრებების გაზიარების სურვილმა განავითარა რა. ანუ მარტო ჩვენთან არ არის მსოფლიო ტრენდზე ვლაპარაკობ. ადამიანი არის სოციალური ლაქლაქა არსება, ამიტომ უნდა lean into it გააკეთოთ და მერე მაქედან გამომდინარე იმასკენ. ხო, იმ საიტზე ვლაპარაკობდით, რომელზეც გულახდილად რაღაცები დაიწერა. ხო, და შენზე იყო რამე იქ? მე არ მახსოვს. არა, რაღაცა მე ძალიან არა public figure ვარ. ყველას მაგრა კიდია. ხო. მე აი ფორუმზე აქტიურად რო ვწერდი, ალბათ ის იყო და თან დავჭორაობდი ალბათ აქეთ-იქ. ხო, შენ ძალიან social სოციალური პეპელა იყავი მაგ პერიოდში განსაკუთრებით. მაგრამ აი ძალიან, ხო, აი მახსოვს ეგ მომენტი, რომ ეგ რო წავიკითხე, აი ნუ ის კი არ მეწყინა რომ ჩემზე ეგ აზრი იყო, აი ერთადერთი ის მეწყინა რომ ზურგს უკან ლაპარაკობს. და მეთქი, ესე იგი სახეში უნდა გიწეროთ ყველაფერი. ვუალა. დასკვნა, კაი რაც უნდა გამოიტანა. კი. ხო და სხვა შორის ეგ შველის მართლა რომ უფრო მეტად იმას ქნა. აი რაღაცების მოკლედ გაანალიზებას რო იწყებ, რომ ცუდი ამაში რა არის, კარგი ამაში რა არის და მერე სხვა კუთხით შეხედო შენ თავს, მე მშველის ხოლმე. შესაბამისად, თუ თქვენც ჭორაობა გიყვართ, გაიაზრეთ რატომ ჭორაობთ. ხო, შენ გქონდა იმად მოსაზრებას, რომ დაბალი თვითშეფასების ადამიანები ჭორაობენო, ხო? თუ რა იყო? არის ესეთი მოსაზრება კი, რომ ვინც თავით უკმაყოფილოა, ასე ვთქვათ, ისინი უფრო მეტ ჭორაობენ სხვებზე. ალბათ ცდილობენ რაღაცნაირად კომპენსაცია გააკეთონ, რომ აი ისინიც ცუდები არიან, ან რაღაცა უფრო ნეგატიურად რაღაცებზე. ხო, მერე სხვა შორის, ანუ შეიძლება ეგრეც იყოს, მაგრამ მე მგონია, რომ მოკლედ აი ეს საძირკველი ამ ჭორაობის არის ეს დაკავშირებულობის და თვითგამორკვევის საფუძველი და მგონია რომ მაქედან მოდის რა, ანუ ეგ თვითშეფასებაც შეიძლება ეგრეც იყოს, მაგრამ უფრო რაღაცნაირი belonging-ის ნაწილია რა, ვიდრე ესა. ანუ აი, ოღონდ rumors არა, აი ვიღაცებზე ჭორებს რო ავრცელებ და აი ტყუილს იძახი რომ რავი, ის ნახე ვიღაცის ქმართან დადიოდა. არ ვიცი რა, ძირითადად ეგაა ხოლმე რაც ის არის. ეგ ის არის. და თან სიმართლე თუ არ არის. სიმართლე თუ არის ისე ეხა. ნახე, ეხ მაგაზე ვფიქრობ. სიმართლე თუ არის და ვიღაცა დაინახე ვიღაცის, რავი, ცოლთან ერთად ან ქვართან ერთად და ვიღაცას უთხარი. ეგ ჭორაობაა? ანუ აი ეს ჭორაობაა, ცუდი ჭორაობა, ხო დაინახე. და აშკარა, რავი, ის არის ღალატი. დილემა ჩემო. ჭორაობა არის, კი, მაგრამ ჩვენ ხო გადავწყვიტეთ, რომ ჭორაობა ცუდი არ არის. ხო. ნუ ხო, ანუ ის ხო არ არის, რომ შენ აიძულე, ანუ აშკარად და ანუ და ნარც ტყუილი არ არის. ხო, ტყუილიც არ არის და აი თუ ხო, მაგრამ თუ ტყუილს ავრცელებ, ეგ უკვე ის არის, მოჯაგვა. მოჯაგვა ძალიან. ანუ თუ არავინ არავისთანაც არ დაგინახავს და უბრალოდ იძახი, იმიტომ რომ მისი შეგშურდა, აი ეგ მოჯაგვა არის. მაგრამ აი მეგობრის ეს აი ეგეც კარგი თემაა და ესეც მე მგონი და იმიტომ რომ ყველაზე აქტუალურია ხოლმე ეგ. აი რაღაცები ვიღაცის ქმარი ვნახე Tinder-ზე, მერე ისა რა ქვია, აი ვიღაცის რაღაც მეგობრისთან, აი ნუ ისეთის, ვინც ახლო არის. აი მანდ არ ვიცი, ალბათ ყოველთვის ძალიან ის არის ხოლმე რაღაცნაირი tricky-ია ეს ურთიერთობებში ჩარევა, მაგრამ თან არ ვიცი როგორ არ უნდა უთხრა. რა ვიცი, მე მგონია რომ მე აუცილებლად ვეტყოდი ჩემ ახლო მეგობრებს, არ ვიცი, ეგ როგორ უნდა დამალო. ხო, აი არ ვიცი მეც ისეთი თემა არის რა. ანუ აი თუ პირდაპირ რაღაც აი იცი რომ ღალატია. ხო და მე მე მქონდა ეგეთი შემთხვევა ეხა გამახსენდა რომ ანუ ის არ იყო არც მეგობარი, არაფერი, უბრალოდ რაღაც კეთილგანწყობილი ვიყავი, ჩერეს მეგობარი იყო ეს გოგო და მისი ქმარი აღმოვაჩინე ერთად dating app-ზე და დავმეჩე და მივწერე რომ შენ იმის ქმარი არ ხარ მეთქი, აქ რა გინდა თქო. და გამოვკითხე ყველაფერი რატო იყო იქ, ანუ რომ აღარ, ანუ აი მოკლედ აი ეს ჩემი ჭორაობის ჟინი, რომლითაც ხო აუცილებლად მომინდებოდა რომ აი ეს გამეზიარებინა რა იმ მეგობრებისთვის ვინც იცნობს, რომ აი იმის და მეთქი აი რაღაც იმას პირდაპირ ვკითხავ, აი მაგას ვიძახი რომ აი იმ ადამიანს რო არ დაემეჩე რას იზამდი? ნუ მაინც ანუ ჩემ მეგობრებს მაინც ვეტყოდი და ვკითხავდი, მაგრამ პირველ წყაროდან ვერ გავიგებდი, მაგრამ რადგან იყო იმის შანსი, რომ პირველ წყაროდანაც შემეძლო პირდაპირ გამეგო ეგ ინფორმაცია ყველანაირი, აი ავდექი და პირდაპირ მას ვკითხე. ხო და უცბად ეხა სიმართლე არ ეპასუხა იმასაც შენ. ანუ არა, რა ვიცი, რაღაცა ნუ ისეთ მოტყუებას არ გავდა. მე რამდენად ახლა კმაყოფილი ვიყავი მაგ პასუხით მეორე ხარისხოვანია და მინდოდა თუ არა ეგეთ ადამიანთან ურთიერთობა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში კონფრონტაციის არ მომერიდა, მაგის თქმა მინდა. რომ მე თქვა რომ შენ იმის ანუ ის კი არა რომ შენ ანუ პირდაპირ ესე ვკითხე რომ იმის ქმარი არ ხარ? <laughs> ხო, ეგ ძალიან ისეთი. აბა თქვენ გაგვიზიარეთ რა რას იზამდით თქვენი მეგობრების რაღაც შეყვარებულები, ცოლები და ქმრები სადმე რომ გენახათ, მეგობრებს ეტყოდით თუ არა? პატარა იმას მოვაყოლებ ამ ეპიზოდს გამოკითხვას. გამოკითხვას, ხო, იქნება კი. გავიგოთ ვისი ქონა. რომ მოვახერხე, რომ ჩამოვაფორმულირო და <laughs> არა, ისე ჩვენი მსმენელებიც ჩვენაირი ჭორიკნები იქნებიან და ეცოდინებან. როგორ უპასუხონ. არ ვიცი, მე მგონი ყველაფერი ვილაპარაკეთ, რისი თქმაც მინდოდა. ამოვიღე და დავდე. ყველა ნახეთ როგორი vulnerable ვიყავი, ყველა ჩემი ცხოვრების ფეილი გაგიზიარეთ, ყველაფერი ის რას რისიც რაც თერაპიაში იყო დასამუშავებელი, აქ მოვყევი. სხვა შორის თერაპიაში მე მგონი არ მიმუშავია ამაზე, იმიტომ რომ აი ამ რაღაც უბრალ ან მეორე ხარისხოვნად ვიმუშავე. ანუ იმ თულების დახმარებით, რაც შესწავლილი მქონდა, ამაზე გამოვიყენე და მე მგონი კმაყოფილი ვარ. ჯამში შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის უკეთესი იყო. მეც კმაყოფილი ვარ შენით, ნაინო და მადლობა. ამითი დავასრულოთ ჩვენი ეს ეპიზოდი. შევხვდებით ევროპაში. მოგვწერეთ, დაგვიკომენტარეთ, დაგვალაიქეთ, დაგვიინტერაქციეთ, გვეჭორავეთ, რამე კაი ჭორებიც თუ გაქვთ <laughs> გაგვიზიარეთ. წვნიანი ჭორები თუ გაქვთ. კი. ბარბის კი არ აინტერესებს საჯარო პირებზე, მაგრამ მე მაინტერესებს და გამოუშვით. <laughs> და არაფერი. მადლობა რომ გვისმენთ და გვეჭორავებით. <laughs> კარგად. კარგად.